ორი მოძრაობა პრაიმერის პროცესს აგრძელებს. ზურაბ ჭიაბერაშვილის განცხადებით, პარტიის აქტივისტებზე განხორციელებული ზეწოლის მიუხედავად, ნაციონალური მოძრაობა ღია და გამჭვირვალე პროცესით აპირებს საპრეზიდენტო კანდიდატის არჩევას. ჭიაბერაშვილმა დღესვე ნაციონალური მოძრაობის პრაიმერის შედეგი რაუნდებიც დაანონსა. ხვალდაზე პრაიმერი ზუგდიდსა და აჭარაში ჩატარდება. დისკუსიებში მონაწილეობას სამეგრელო, ზემოსვანეთის, გურიისა და აჭარის ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი წევრები მიიღებენ. ზუგდიდის დებატების თემა არის საგარეო პოლიტიკა, უსაფრთხოება, ოკუპირებული ტერიტორიები და კანდიდატებს ექნებათ საშუალება გააცნონ საზოგადოებას თავიანთი მოსაზრებები. განსაკუთრებით აქტუალური არის რუსეთთან ისდაძაბულობა, რომელიც დღეს ოკუპაციის ხაზის გასწვრივ არის. ხოლო ბათუმის დებატების თემა იქნება განათლება, კულტურა, ტურიზმი, ის თემები, რომელიც ტურიზმი განსაკუთრებით აქტუალურია აჭარის რეგიონისათვის.